თვითმმართველობის არჩევნების მეორე ტური 12 ნოემბერს გამართება. ოზურგეთის მუნიციპალიტეტის მერობისთვის ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს და დამოუკიდებელი კანდიდატები იბრძოლებენ. არჩევნების მეორე ტურის თარიღი ცესკოს თავმჯდომარე თამარ ჟვანიამ დღევანდელ სხდომაზე გამოაცხადა. ოზურგეთში არჩევნების მეორე ტურში ერთმანეთს ორი კანდიდატი უპირისპირდება. ბეგლარ სიორიძე პარტია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო და დამოუკიდებელი კანდიდატი კონსტანტინე შარაშენიძე. არჩევნების მეორე ტური ოზურგეთის გარდა საქართველოს 5 ქალაქში, ხაშურში, ყაზბეგში, ქუთაისში, ბორჯომსა და მარტვილში გაიმართება. ჩატარდა საკრებულოსა და მერის არჩევნების შედეგების შემაჯამებელი სხდომები ყველა საოლქო საარჩევნო კომისიაში. დღესვე ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ თვითმმართველი ქალაქის ქუთაისის და თვითმმართველი თემების ყაზბეგის, ხაშურის, ბორჯომის, ოზურგეთისა და მარტვილის მერების 2017 წლის 21 ოქტომბრის არჩევნების მეორე ტურები დანიშნა. არჩევნების მეორე ტურები გაიმართება მიმდინარე წლის 12 ნოემბერს. საერთო ჯამში არჩევნების მეორე ტური ჩატარდება 317 საარჩევნო უბანზე, ხოლო რეგისტრირებული ამომრჩევლების რაოდენობა 6-ვე საარჩევნო ოლქში ჯამში არის 328304 ამომრჩეველი. დღევანდელ სხდომაზე ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ დაადგინა, რომ მეორე ტურში მონაწილე ამომრჩევლები ხმას აძლევენ 2017 წლის 21 ოქტომბერს არსებული ამომრჩეველთა სიების მიხედვით, რომელშიც ცვლილებები შეიტანება მხოლოდ სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტოს მიერ ცესკოსთვის მოწოდებული საქართველოს მოქალაქეთა იმ მონაცემების შესაბამისად, რომლებსაც 21 ოქტომბრის შემდეგ შეუსრულდათ ან მეორე ტურის გამართვის დღისათვის შეუსრულდებათ 18 წელი. თვითმმართველობის არჩევნები საქართველოში 21 ოქტომბერს ჩატარდა. ოზურგეთში არჩევნების პირველ ტურში ბეგლარ სიორიძემ 43.35% და კონსტანტინე შარაშენიძემ 41.86% დააგროვა. რაც შეეხება ჩოხატაურსა და ლანჩხუთს, მართველი პარტიის კანდიდატებმა ირაკლი კუჭავამ და ალექსანდრე სარიშვილმა გამარჯვება არჩევნების პირველივე ტურში მოიპოვეს.